დიდი მაგრადელი. ასეთი სახლში ვცხოვრობ აქ. გორგია შეიძლება? ხო, ეს აქ ვიყიდები, შაშა რო ვიყავი გამოსული ჩემ ბოდნის საყიდად რო არ შემხვდა, ხო, ერთი ამბავი იყო. გავრბოდით და გადამასვრა ერთმა ქალმა წინ დაავლო იმ ჩანთას ხელი და გაიქცა. ისე მომეშალა ნერვები, მერე მაგ ქალს მაგრადლით შევაჯერე უკნიდან თმები. წამოდით ეხლა იმ საყვავილესაც ავიღებთ, ზეღან ერთი ცალი რო იყო დარჩენილი და გადავიხადოთ მერე. აუ, ინქა შეხედე, იმ ქალმა დაგასწრო იმ საყვავილის აღება და მეტი აღარც არის. უკაცრავად ქალბატონო, ეგ საყვავილე მე მქონდა გადადებული, ეხლა მოვდიოდი ასაღებად, უნდა დამიბრუნოთ რა. იცით, აქ იდო, არავინ არ ყოფილა თან და თქვენი როგორ არის? იქით ხო ხოც ვაშლე და იყო ბავშვიც კი დავკარგი. ან ვიპოვი კიდე და ან არა და ვეღარ დაგიბრუნებთ ჩემო კარგო, საკმარისი მსხვერპლი მაქვს უკვე გაღებული. ხო არ მომცა საყვავილე, ხო და იაროს ეხლა აღიჯნილი თმებით ქალაქში. წავედით. რომელი ხარ კაცო? დეგენერატო. მოდი, მომეხმარეთ კაცო. და იმედი რა ხდება კაცო? სისხლის სამართალს. რა ხდება კაცო, აქ ვცხოვრობ მე და გაჩერებაზე ჩამოვედი ორი წუთის წინ. საყიდლებზე მივდივარ. რა სასამართლო კაცო, არაფერი არ დამიშავებია.